მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხდეთ აი ესეთი პროგნოზები. ყოველდღიური პროგნოზები, თემატური, ტაროს თემატური გაშლები და პირდაპირ ჩართვები. ეხლა მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორი გინდათ, რომ იყოს მომავალი წელი და როგორი იქნება თქვენთვის? აბა ვნახოთ. თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერი სქემის მიხედვით. როგორი გინდათ, რომ იყოს მომავალი წელი და როგორი იქნება ის თქვენთვის? ტარო გაიშლება ორ ვარიანტად სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია იყოს თქვენთვის. თქვენზე რეზონირდეს. აბა ვნახოთ. ნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტარო რაიდერს. პირველი. როგორ გხედავთ თქვენ ეხლა? მეორე. თქვენი გეგმები. მესამე. ხელშემწყობი პირობები. ანუ როგორი იქნება მთელი წლის განმავლობაში, რამდენად მოგემართებათ ხელი აი ამ გეგმების, ამ მიზნების მიღწევაში. ბარიერი, ვნახოთ აბა, რა ხელშემშლელი იქნება ერთი წამით, ესე იგი მეორე, მესამე ხელშემწყობი პირობები, მესამე, ბარიერი, ხელშემშლელი ფაქტორები და მეხუთე, როგორი წელი იქნება თქვენთვის? მომდევნო წელი, ახალი წელი. ნახოთ. პირველი, როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ეხლა. თქვენ ეხლა ხედავთ იმედ გაცრუებულს, დათრგუნულს, დამარცხებულს. ეს სხვადასხვა მნიშვნელობით შეიძლება იყოს, ეს დამარცხება, ეს დათრგუნულობა, ეს ნერვიულობა, ეს სტრესი. თქვენ ეხლა ჩანხართ აი ასე. ნახეთ. აი ასე ჩანხართ თქვენ. მოდით ვნახოთ ეხლა, რასთან არის ეს დაკავშირებული? სიტუაცია არის შექმნილი ესეთი და თქვენი მდგომარეობა კონდათ დიდი სურვილი რაღაც ისე მომხდარიყო, როგორც თქვენ გინდოდათ, მაგრამ არ მოხდა ისე, როგორც თქვენ გინდოდათ. რას ვიზავთ, ხდება ხოლმე ასე. შემდეგ მეორე, თქვენი გეგმები, აბა როგორ ხედავთ თქვენს გეგმებს? თქვენი გეგმები განსაკუთრებით მიმართულია თქვენი ყურადღება ფინანსებისკენ. ნახოთ აბა, როგორ მოგემართებათ ხელი თქვენს გეგმებში. თქვენი ყურებით გზისკენ, თითქოს რაღაცა გზიდან უფრო მეტი იმედი გაქვთ, აპირებთ გზაზე წასვლას, რაღაც თითქოს აი ესეთი რაღაცა გეიმედებათ უფრო, აი რაღაცა გრძელი გზისკენ, გესმით? აი ამისთვის გაქვთ მონდომება, ენერგიაც და გეგმებიც დასახული. და თითქოს აი ამ თქვენი ჩანაფიქრით უფრო მიაღწევთ იმ თქვენს გეგმებს, რასაც სახავთ. აი ასე ჩანს ეს მომავალი წელი, რომ აი უკავშირებთ ამ თქვენი გეგმების განხორციელებას რაღაცა გზას. მესამე, ხელშემწყობი პირობები, ბარიერი. ხელშემწყობი პირობები. თქვენ ხელს გიწყობთ აი ამ წასვლაში თუ აი ამ რაღაცა თქვენი განხორციელების შესრულებაში, რაღაც პარტნიორული ურთიერთობა, შეიძლება ითქვას სასიყვარულო ურთიერთობას გიწყობთ ხელს. აბა ვნახოთ ეს სასიყვარულო ურთიერთობა. ხო, თქვენი პარტნიორი ძალიან ისე კარგად გიდგათ გვერდით, აი ასე ხედავს მომავალ წელს, მაგრამ თუმცა აი ეხლა ჩანს თქვენი დათრგუნულობა აი რაღაც დასრულებულ, სულ რაღაც აი ძალიან დიდი ხნის წინ კი არ მოხდა ეს, რაღაც აი ახალი რაღაცა დასრულებული თქვენი სიყვარულის ამბავი ჩანს. მაგრამ 2022 წელს ხედავს ახალ ურთიერთობას, ახალ სიყვარულს და ახალ კავშირებს. ეს მესამე, ხელს გიწყობთ აი ეს როგორც სტიმული, როგორც მოტივაცია,
ვნახოთ მეოთხე ახლა, მეოთხე ბარიერი. ბარიერი შეიძლება იყოს ასეთი სიტუაცია, ენერგოვამპირი, პიროვნება, ან შეიძლება სიტუაცია, სადაც მოხდება რაღაც ისეთი წაგლეჯვა, წადღლეზვა, რაღაც პირი ადამიანი, რაღაც ისეთ სიტუაციაში მოხვდებით. აბა როგორ დააღწევთ თავს თქვენ ამ სიტუაციას? ამ სიტუაციას დააღწევთ შეიძლება ითქვას რაღაც ადამიანების დახმარებით, კანონიერად. კანონიერად და თქვენი გამარჯვებით მთავრდება. რაღაც გამოდიხართ ამ სიტუაციიდან თქვენი გამარჯვებით. ეს ხდება, კიდევ შეგახსენებთ, პირველი ვარიანტისთვის იშლება და საუბრობთ 2022 წლის მოვლენებზე. რაზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება? პირველი ვარიანტია ეს. მეხუთე, როგორი წელი იქნება თქვენთვის? თქვენთვის ახლა რომ ვთქვა, რომ ძალიან ისეთი პოზიტიური და სულ ისეთი მოგემართებათ ხელი ფინანსურად, კარიერულად, სიყვარულზე და ყველაფერი, ასეთი რაღაცა აქ არ ჩანს. აქ ჩანს დაბრკოლებები, უსიამოვნებაც საკმაოდ ჩანს, მაგრამ გამარჯვებაც რაღაც გარკვეულწილად რაღაც საკითხებში. ესე იგი, მომავალი წელი საკმაოდ დიდია, ხო? გრძელია, გრძელვადიანია, 12 თვეა, ხო? ამ 12 თვის მანძილზე ხდება რაღაცა სხვადასხვა სიტუაციები. ეს სიტუაციები ერთმანეთს ცვლიან. გზა ჩანს, ფინანსური შემოსავლებისთვის რაღაც გზა და მიზნების მიღწევა. შემდეგ ჩანს სიტუაცია, სადაც სპიერი ადამიანი, ან შეიძლება ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდეს, საიდანაც თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ და ძალიან კარგი. აგრეთვე ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობა, სადაც მოიაზრება ისეთი პიროვნება სურვილებით, მაგრამ ამავე დროს ბოლომდე ნუენდობით ამ პიროვნებას, ვინაიდან არ არის საიმედო მისი გრძნობა. აგრეთვე ჩანს მეხუთე, როგორი იქნება თქვენთვის ეს წელი ზოგადად. თქვენთვის ეს წელი ზოგადად ჩანს ასეთნაირად, რომ ზოგი ადამიანი თქვენგან იქნება, თქვენზე იქნება განაწყენებული და ზურგშექცეული და შეიძლება თქვენ აქ იგრძნოთ თავი გამარჯვებულად, მაგრამ ეს ნახოთ აბა ერთი წამით. აი თქვენკენ მოდის, იცით, რაღაც ძირითადად მთელი წლის განმავლობაში რაღაცა ჩანს ღალატი ვიღაცა ადამიანების მხრიდან. ღალატი, გესმით? ეს არის რაღაც უფრო ენერგოვამპირი თუ რაღაცა ფინანსური დანაკარგი თუ რაღაც ისეთ სიტუაციაში ხვდებით დრო და დრო მთელი წლის განმავლობაში, ხანდახან რაღაცა პერიოდულად. მაგრამ აქედანაც გამოდიხართ გამარჯვებული. აი ნახეთ, გამარჯვებული და რაღაც დამცველი, აი თქვენი, აი ესეთი იუპიტერია, თქვენი მფარველი პლანეტა. ხო, და ზოგადად, ესე იგი, როგორ ხედავთ, მოდით ვნახოთ თქვენი განწყობა, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა, როგორ ჩანს 2022 წელს. ნახოთ აბა, შევეკითხოთ ოშო ძენ ტაროსაც. ესენი ავიღოთ. და როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო ფსიქოემოციური თვალსაზრისით? აბა ნახოთ, როგორ ხედავთ ფსიქოემოციური თვალსაზრისით, როგორ ხედავთ 2022 წელში? აქ ჩანს თქვენი ნაბიჯები, რომ თითქოს ცხოვრებას ეთამაშებით, მაგრამ რისკზედაც მიდიხართ. რისკზე, ნუ თუ რისკზე არ წავიდა ადამიანი, პრინციპში ისე არც გამოდის უმეტეს შემთხვევაში. თქვენი მორალური ხასიათი ჩანს და ეს მორალურობა გიშლით თქვენ ხელს წარმატებაში და წინსვლაში რაღაც გარკვეულ წილად. მაგრამ თან იცით რა არის? მორალური კი ბატონო ხართ რაღაც, მაგრამ ძალიან თამამ ნაბიჯებს რომ დგავთ ცხოვრებაში. აი ცოტა ეს ეწინააღმდეგება თქვენს მორალურ ხასიათს, იმიტომ რომ რაც უფრო თამამ ნაბიჯებს გადადგამთ, უფრო არ გაგიჭირდებათ ცხოვრება თქვენი ხასიათიდან გამომდინარე. უფრო მეტი წინააღმდეგობა შეგხვდებათ. მაგრამ თქვენი მამაცი ხასიათიდან გამომდინარე, თქვენ მაინც ბედავთ, მაინც თამამად დგავთ ნაბიჯებს და ეს ძალიან კარგია. მოდით რას მოგიტანთ თქვენ ეს ნაბიჯები? რას მოგიტანთ? ძვირფას გამოცდილებას. აი, ძვირფას გამოცდილებას მოგიტანთ, შემოკარგო, ეს ძალიან კარგია. თავისებურად გამოცდილება, ეს არის ენერგია.
და აქაც ჩანს შეჯახება მთელი წლის განმავლობაში მზაკვარ ადამიანებთან. სიფრთხილე გამოიჩინეთ მზაკვარ ადამიანებთან მიმართებაში, რომლებიც გიცინიან, მაგრამ არ უნდა ენდოთ, ვინც გაგიცინებს შემოკარგო, არ უნდა ენდოთ, გესმით? არ უნდა ენდოთ. ყოველთვის ღიმილი არნიშნავს კეთილის მოსურნეს. ყოველთვის ღიმილი არნიშნავს კეთილ განწყობას. შეიძლება ამ ღიმილის მიღმა რაღაცა იმალებოდეს. აი აქ ჩანს თქვენი ჩაფიქრება, დაფიქრება ამ ყველაფერზე და თქვენი ისეთი კარგი ჭკვიანური მიდგომა მოვლენების მიმართ. აი ნახეთ თქვენი ფიქრები. ოღონდაც ილუზიები არ გვინდა, კარგით, ილუზიები არ გვინდა, იმიტომ რომ თქვენ საკმაოდ თამამად გდგავთ ნაბიჯებს და ილუზიები, უბრალოდ ილუზიები და თამამად ნაბიჯების გადადგმა ეს გადაგჭე ხალთ სადღაც და ამიტომ არ გინდათ, კარგით. ეს ტოლფასია ფაქტიურად, როგორც ბავშვმა აი ამოვიდა კიდევაც. ეს ამისი ტოლფასია ფაქტიურად. ეს ვთქვი კიდევაც და ამოვიდა ეს არკანი. ეს თითქმის ტოლფასია იმისი, რომ თქვენ გადადგათ ძალიან მიამიტი ნაბიჯები და ბავშვის მსგავსად მან ხომ არ იცის ის თითოეულ ნაბიჯი რას მოუტანს, ხო? ამიტომ არ გინდათ ესეთი წინდაუხედავი ნაბიჯები და ძალიან ზედმეტად გადამეტებული საკუთარ თავში თავდაჯერებულობა არ გინდათ. სიფრთხილე გამოიჩინეთ. მოდით ვნახოთ რას გირჩევთ ოშო ზენტარო 2022 წლისთვის. 2022 წლისთვის თქვენ იმდენად თამამ ნაბიჯებს დგამთ, რომ აი ეს თამამი ნაბიჯები ერთ მთლიანობაში ძალიან ბევრი გროვდება, გესმით? და აი ეს ბევრი თამამი ნაბიჯები ბევრ პრობლემას დაგიგროვებთ თქვენ და ამიტომ არ გინდათ. მერე ბევრ პრობლემასთან შეჭიდება უკვე ძნელი იქნება. აი თქვენ ამ ყველაფერზე საბოლოოდ დაფიქრებული ჩანხართ, თუ როგორ დააღწიოთ თავი აი ამ რაღაცამ, ჩიხს, რომელშიც თქვენ აღმოჩნდებით. ისეთ ეს თქვენი ნაბიჯები გარკვეულწილად რაღაცა გამარჯვებასაც მოგიტანთ თქვენ, მაგრამ ეს იქნება ძალიან ისეთი მოკლე გამარჯვება და ეს იქნება ფაქტიურად ცეცხლთან თამაში. გესმით? თქვენი ცეცხლთან თამაში. რა დროს მოგიტრიალდებათ თქვენ საწინააღმდეგოდ, ეს არ იცით და ეს აუცილებლად გარდაუვალია ეს. გარდაუვალია. აი ნახეთ, თქვენ ამოვიდა თქვენთან ეს პირველი ვარიანტისთვის საუბრობ 2022 წელზე. ამოვიდა აქ თქვენ ცხოვრებაში თქვენი მფარველი ანგელოზი, რომელიც კარნახობთ არაერთხელ, არაერთი განსაცდელით, არაერთი მარცხით თქვენ მოგცათ მინიშნება, რომ თქვენ სწორი გზით არ მიდიხართ. დაუჯერეთ რა მას, დაუჯერეთ. ერთხელ არ გაგიმართლათ, მეორედ არ გაგიმართლათ, მესამედ უკვე აი ნახეთ არაფერი და ყველაფერი. აი ძალიან ისეთ ქაოსს ქმნით თქვენი ნაბიჯებით და ამიტომ ნუ გაირთულებთ ცხოვრებას, ნუ გაირთულებთ. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, როგორი გინდათ რომ იყოს მომავალი წელი და როგორი იქნება ის. მეორე ვარიანტი ვნახოთ აბა როგორი იქნება 22 წელი თქვენთვის და როგორი იქნება ესა, როგორი გინდათ რომ იყოს და როგორი იქნება ის სინამდვილეში. ნახოთ მეორე ვარიანტისთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ეს ვარიანტი, ეს მეორე ვარიანტი მაინც იყოს თქვენთვის. აბა ნახოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა გარანტიას ვერ ვიძლევი და ვერ გაძლევთ და თქვენ თვითონაც უნდა მიხვდეთ, რომ შეიძლება ეს ინფორმაცია პირდაპირ ყველა ინფორმაცია შეიძლება არ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. რამდენადაც ეს არის საჯარო? თქვენ მიყურებთ მე ძალიან ბევრი, მე თქვენ ვერ ხედავთ. მე საუბრობ ამას HR-ზე, რა ინფორმაციაც მოდის ტაროდან, იმას გეუბნებით. მე არ მესმის თქვენი ხმა, მე ვერ ვხედავ თქვენს სახეს და ასეთნაირად რო ვიტყვიან, გესმით? ამიტომ თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, რომელი ინფორმაცია რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, რომელიც უფრო მიესადაგება თქვენს ახლო სიტუაციას. აბა ნახოთ. მეორე ვარიანტი, როგორი გინდათ რომ იყოს მომავალი წელი? როგორი გინდათ რომ იყოს მომავალი წელი? Ну, რა თქმა უნდა, მომავალი წელი თქვენ გინდათ იყოს ერთგულების, მსუბუქი, რომ არ დაგჭირდეთ ბევრი მუშაობა და იყოს სიყვარული სავსე.
და ვნახოთ აბა როგორი იქნება სინამდვილეში, როგორი იქნება სინამდვილეში ღვთის მადლიც გადმოდის თქვენზე. მოდით ამ მეორე ვარიანტს სქემის მიხედვით არ გავშლი, იმიტომ რომ მაინც ვისაუბრებ ყველა თემაზე. აი, მადლი გადმოდის სამყაროდან, ღვთის მადლი ფინანსური, ფინანსების სახით. და აბა ვნახოთ ფინანსების სახით, რაღაცასთან დაკავშირებით, რაღაცასთან მიმართებაში თქვენ გახართ რაღაც ისე შიშით, უნდობლად და სულტყვილად, იმიტომ რომ თქვენ უნდა გადადგათ ნაბიჯი. ეს თქვენი გაკეთებულია ფაქტიურად, ნახევარზე მეტი უკვე თქვენია. გესმით? მოგემართებათ ხელი ამ საქმეში, ამიტომ გადადგით ნაბიჯი. ნუ ღელავთ, ნუ ნერვიულობთ. რაც შეეხება აი სიყვარულთან დაკავშირებით კი, რა გითხრათ, სიყვარულთან დაკავშირებით თქვენ კოშკებს აგებთ და რაღაც ისეთ ილუზიებში ხართ. აქედან გამომდინარე გეტყოდით, რომ 2022 წელი მაინცდამაინც ილუზიებში ნუ იქნებით. შემდეგ ესე იგი, აქ ისეთი შეკითხვა ქონდა ჩვენ. თქვენი გეგმები, როგორ ხედავთ თქვენს გეგმებს? თქვენი გეგმები საკმაოდ კარგად აგისრულდება. თქვენი გეგმები 2022 წელში, თქვენი კმაყოფილება ჩანს, აი ნახეთ, თქვენი კმაყოფილება. მაგრამ ბოლომდე კიდევ გინდათ რაღაც, ბოლომდე რაღაცა ვერ ახართ, ბოლომდე კმაყოფილი, თუმცა გარკვეულწილად რაღაც მიღწეული გაქვთ. თქვენი ენერგია ჩანს და გარკვეულწილად კმაყოფილებაც. შემდეგ ხელშემწყობი პირობები მაინც და მაინც პირადი ურთიერთობა, თქვენ არ გიწყობთ ხელს პირად ურთიერთობებში, თორემ აი ეს პირადი ურთიერთობები რომ გიწყობთ ხელს და ისე რომ იყოს როგორც თქვენ გინდათ, ალბათ ფინანსებშიც უფრო მოგემართებოდათ ხელ, იმიტომ რომ ეს განწყობა აისახება თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზედაც. და როგორი წელი იქნება თქვენთვის? ნახოთ აბა როგორი წელი იქნება. აი ჩემო კარგო, ნახეთ, თქვენ ძალიან გაგიმართლებთ ფინანსურად. როგორც ეთქობა, ეს ქალბატონის არის, ქალბატონისთვის ხდება ეს გაშლა. ძალიან გაგიმართლებს ბიზნეს ვუმენი გვიყურებს ჩვენ ახლა არგანიდან. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს თქვენზე. კარგით, ეს რაიდერმა რას გითხრა და ახლა ნახოთ ოშოზენ ტარო რას გეტყვის. ნახოთ ოშო ცენტარო რას გეტყვის. როგორ ხედავთ თქვენ ოშო ცენტარო მომდევნო წელს, 2022 წელს? ნახოთ როგორ ხედავთ. როგორ ხედავთ 2022 წელს თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა? ფსიქოემოციური მდგომარეობა რატო ჩანს აქ ასეთნაირად? რაღაცა მომენტში შეიძლება ისეთი რაღაცის წინაშე დადგეთ, რომ აი რაღაცა დილემის წინაშე, რომ არ იცით როგორ მოიქცეთ. თან ამავე დროს თქვენ არ ხართ ამისი გამკეთებელი, გესმით? არ ხართ ამისი გამკეთებელი, არადა რაღაცა სიტუაცია შეიქმნება ისეთი 2022 წელში. ვნახოთ აბა როგორ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. ამ სიტუაციიდან გამოდიხართ წარმატებულად, თუმცა დგავთ ნაბიჯებს, ძალიან თამამ ნაბიჯებს. ხო, ამაზე დაფიქრება ღირს ჩემო კარგო. ხო, აგრეთვე საჭიროა თქვენგან ითხოვს 2022 წელი, რომ თქვენი ქვეცნობიერი გაასუფთავოთ, თქვენი ფიქრები რაღაც იცით რა, ზედმეტი ფიქრებისგან უნდა განთავისუფლდეთ. ერთდროულად ძალიან ბევრს ფიქრობთ, ბევრს. ხო და ცოტა შეიმსუბუქეთ თქვენი ფიქრები, გადააფასეთ თქვენი ცხოვრება და რაღაც პრიორიტეტულად დააყენეთ რაღაცა საკითხები, რომ აი ამაზე იფიქროთ, ამაზე ნაკლებად იფიქროთ, ხო? იმიტომ რომ ძალიან გადაჭედილია თქვენი გონება, ყველაფერზე ფიქრობთ, ქაოსი გაქვთ უკვე. და ნახოთ რას გირჩევთ ოშო ცენტარო, რას გირჩევთ, აი ნახეთ, გაწონასწორებულობას გირჩევთ თქვენ ოშო ცენტარო და სამყაროსთან ახლოს დადგომას. გესმით? იცით, ჩამოწერეთ ფურცელზე, რითი ხართ კმაყოფილი და რითი ხართ უკმაყოფილო. და რითიც ხართ კმაყოფილი, იმისთვის მადლობა უთხარით სამყაროს, რომ უფრო მეტი მადლი გადმოვიდეს სამყაროდან თქვენზე. გესმით? თუ თქვათ არა ხართ კმაყოფილი რაღაც მიმართულებით, დაინახეთ აი ის მადლი, რაც გადმოდის თქვენზე. თუნდაც ძალიან მცირე იყოს,
და ძალიან პატარა დოზებით. იმისთვისაც დიდი მადლობა უთხარით სამყაროს. აი ესეთი რჩევა მოგცათ თქვენ ოშოძენ დარღომ. აი ესეთი იყო, ესე იგი, რაიდერიდან მოგაწოდეთ ინფორმაცია და ოშოძენ ტაროდან. ოშოძენ ტაროდან და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, როგორი გინდათ რომ იყოს მომავალი წელი და როგორი იქნება ის თქვენთვის. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, ინფორმაციის გამგებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. ტაროს არხის წარმატებისთვის. აი ესეთნაირად. ხო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, ეს ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ, ინფორმაცია. ის აპლიკაციებიც არის მითითებული, სადაც მოხდება ჩვენი ვიდეო ჩართვა. და უფრო ზუსტი ინფორმაციისთვის მომწერეთ, დამირეკეთ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. თქვენს მიერ წინასწარ შედგენილი შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტარო და თქვენ მიიღებთ პასუხებს აი ამ კონკრეტულ შეკითხვებზე. მოკლედ ასე, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და მოდით ბედნიერი წელი ყოფილიყოს მომავალი წელი ჩვენთვის და სრულიად საქართველოსთვის. ღვთისმფარველობა ყოფილიყოს ჩვენთვის და მთელი ქვეყნისთვის. მომავალ შეხვედრამდე.